გრძელებთ გადაცემას უკვე TKT.GE-ისთან ერთად, ამიტომ მე ახლა გადავინაცვლებ უკვე პლაზმასთან და მოგახსენებთ თუ რა ღონისძიებები და აქტივობები არის დაგეგმილი მიმდინარე კვირაში. ვასო აბაშიძის სახელობის ახალი თეატრში შედგება პრემიერა სპექტაკლისა სირანო უნდა მოკვდეს. ეს გახლავთ ედმონ როსტანის სირანო დე ბერჟერაკის მიხედვით თავისუფალი ადაპტაცია. 19 საათზე არის პრემიერა ჩანიშნული, ასე რომ მოინიშნეთ ეს თარიღები. რაც შეეხება უკვე თეატრის სახელოსნო 42-ს, შეგიძლიათ TKT.GE-ის დახმარებით მოხვდეთ სპექტაკლზე 1921-1924. რეჟისორი ლევან წულაძე გახლავთ და სპექტაკლში მოქმედება საქართველოს დამოუკიდებლობის ბოლო დღეებისა და ბოლშევიკური რეპრესიების ფონზე ვითარდება. პირადად მე გირჩევთ, რომ ნახოთ ეს სპექტაკლი და დაესწროთ 1921-1924-ს. და კიდევ ერთი თეატრალური სახელოსნო 42 ბავშვებისათვის ტური თეატრში გრძელდება, თეატრის ამბავი. ტური ბავშვებისათვის არის ერთსაათიანი მოგზაურობა თეატრში 6-დან 8 წლამდე და 9 წლიდან 11 წლის ბავშვებისათვის. მოგზაურობისას კი ბავშვებს მოუყვებიან თეატრის შესახებ ყველაფერს. მაგალითად, რა ხდება თეატრში, როგორ ხდება სპექტაკლებისათვის მომზადება, როგორი არის სცენა, კულისები, როგორ მუშაობენ მსახიობები, გრიმიორები, ვინ არის სცენის მიღმარა, ტექნიკა არის თეატრში და რისთვის არის საჭირო. ამიტომ უნდა გაითვალისწინოთ, რომ მოგზაურობაში მონაწილეთა რაოდენობა შეზღუდული არის და ჯგუფი არ აღემატება ამ შემთხვევაში 15 ბავშვს. ასევე გაბრიაძის თეატრი გაპატიჟებათ სპექტაკლზე ჩემი გაზაფხულის შემოდგომა. ეს არის ისტორია დიდი გულის მქონე პატარა ჩიტ ბორია გადაიზე. მოქმედება ომის შემდგომ ქუთაისში ვითარდება და ვფიქრობ, ეს სცენა ძალიან საინტერესო იქნება მიმდინარე ვითარებაში ქვეყანაში. და კიდევ ერთ პრემიერაზე გეტყვით, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში ჟიულ მასნეს ოპერა ვერთერი შედგება და ვფიქრობ, ესეც ძალიან საინტერესო არის. 9, 10, 16 და 17 ნოემბერს დაგეგმილი არის 19 საათზე პრემიერა.